კაი, ახლა ვნახავთ ერთ ძალიან საინტერესო პროგრამას, ეს არის GeoGebra. ამ პროგრამებში შეიძლება შექმნათ სხვადასხვა ინტერაქტიული დინამიური მათემატიკური ობიექტები სხვადასხვა სფეროში. და როგორც ხედავთ, ის არის ქართულ ენაზე, რაც ძალიან კარგია. და დიდი მადლობა მათ, ვინც ეს გააქართულა. ჩვენ ამ პროგრამას ზოგადად მომეხილავთ. ეგ იქნება საუბარი უფრო ეს ალგებრის, გეომეტრიის და სამგანზომილებიან ფიგურებზე. და აქაც შეძლოთ მხოლოდ ზედაპირული განხილვა გავაკეთოთ, იმიტომ რომ შეჭირო მათემატიკის კარგი ცოდნა, რომ დეტალურად ყველა ფუნქცია იყოს განხილული. ამიტომ ვისაც სურვილი გაქვთ და გაქვთ ცოდნა მათემატიკის, შეგვიძლია ერთად შევქნათ ვიდეოები. სხვა ტექნიკურ მხარეს მე გავაკეთებ, რაც შეეხება ეს ვიდეოს გადაღება და ასე შემდეგ. და შინაარსობრივად, თუ დამეხმარებით, ეს ფიქრობ ძალიან კარგი ვიდეო გამოვა. კარგად, ნუ ახლა დავიწყოთ და ზოგადად მივიღოთ ეს პროგრამა. გადავიდეთ მთავარ გვერდზე. Да, ეს არის ზოგადად სამი ფუნქცია, რაც შეიძლება ვნახოთ. ეს არის პირველი, რომ უკვე არსებული მასალები შეგვიძლია ნახოთ, ანუ სხვა მასალების მიერ შექმნილი და არის თავისუფალ ცდომაში შეგვიძლია თქვენთვის შეინახოთ, ასე ვთქვათ, თქვენს ანგარიშზე და ეს შეცვალოთ, ასე ვთქვათ, იგივე თარგმნა შეიძლება და ამ გზით შეგვიძლია გაიადვილოთ მუშაობა, თქვათ, თავიდან რომ არ მოგიწიოთ რთული ობიექტების შექმნა. მეორე ეს არის უკვე თვითონ ვქმნით თავიდან, ამას ნახავთ და ეს მესამე არის გადმოწერა. ესე ძალიან კარგი ფუნქცია, რაც აქვს, რომ შეიძლება ოფლაინ მუშაობა, ანუ ინტერნეტი არის აუცილებელი, რომ ვიმუშაოთ ამ პროგრამაში, შეგვიძლია თქვენს პლანშეტზეც გადმოიწეროთ, ტაბლეტზე და ასევე კომპიუტერზე სხვადასხვა ოპერაციული სისტემის მხარდაჭერაც არის. კარგი, გადავიდეთ ახლა თავარ გვერდზე და სანამ დავიწყოთ შექმნას, ჯერ უნდა ანგარიში შევქმნათ, შევდეთ აქ. Да, თუ პირველად შედიხართ, შეგვიძლია გამოიყენოთ რომელიმე უკვე არსებული ანგარიშები ამ საიტებზე, ან შექმნათ ახალი აქედან. დააჭერთ აქ. ჩაწერთ საჭირო ინფორმაციას და მერე მეილზე მოგიბათ წერილი, რომ დაასრულოთ ელექტრონული ფოსტა და გექნებათ უკვე ახალი ანგარიში, ხო? მერე უკვე შეძლებთ აქედან შესვლას. ამ შემთხვევაში ჩვენ გამოვიყენოთ Google-ის ანგარიში და დავიწყოთ შექმნა, ხო? პირველი დავიწყოთ, ეს არის ალგებრა. და ამ ვიდეო სერიებში ჩვენ ვუწყოთ ზოგადად განვიხილავთ სხვადასხვა ფუნქციებს და წინასწარ ასე ვთქვათ, პირობითად შევთავაზოთ, რომ ეს არის ფუნქციები, ვთქვათ წერტილი, წრფე და ასე შემდეგ, ამას ფუნქციებით მოიხსენიებ. და დღეს ვნახავთ აი წერტილის სხვადასხვა ფუნქციებს, რაც გვაქვს, ხო? სანამ დავიწყეთ ჩვენი სამუშაო, ეს სიტყვაზე გავაკეთოთ, რომ იყოს ბადრო ჩანდეს. ეს გამოგვადგება. Да, დავიწყოთ, ხო, ეს არის პირველი წერტილი. ამას მოუნიშნავთ და შეგვიძლია დავსვათ წერტილი. როგორც ნახეთ, აქ ავტომატურად, აქ მარცხენა მხარესაც გამოჩნდა ეს წერტილი, მისი ადგილმდებარეობა, აქედანაც შეგვიძლია შევცვალოთ მისი ამ წერტილის პარამეტრები, აუჯერო დავაცკაპუნოთ. ხო, ჩავწეროთ, ეს იყოს 4. და ეს იყოს 3, ხო? ვაჭერთ Enter-ს. და ამ წერტილმა შეიცვალა თავისი ადგილმდებარეობა იმ რიცხვების მიხედვით, რაც შევიყვანეთ, ხო? აქედანაც შეგვიძლია შევქმნათ ახალი წერტილი. თქვათ, რომ დავწეროთ B. ბუდრის. თქვათ 2 და 2. Enter. ხო, აი სპეციალურად შეცდომა გავაკეთეთ, ანუ შეცდომა დავუშვით იმ ხრივ, რომ ამ წერტილი არ შეიქმნა, იმიტომ რომ პატარა B-ს გამოვიყენეთ, ვექტორი გააკეთა, ხო? ამიტომ ეს მნიშვნელოვანია. ესეც გავითვალისწინოთ, ამას ახლა წავშლით და თავიდან შევიყვანთ, ოღონდ უკვე დიდი ასოთი ბეუდრის 2 მე 2 და შეიქმნა წერტილი. ამ წერტილების ადგილის შეცვლა შეიძლება ასევე აქედან, ეს მონიშნის ფუნქციას რო ავიღებთ, ხო? შეგვიძლია ეს მოუნიშნოთ და მე გადავიტანოთ სადაც გვინდა. Да, ეს გადასვლა, ხო, ერთი ფუნქციიდან მეორეზე, თქვათ, გადასვლა წერტილიდან მონიშნვაზე, შეიძლება ასევე ესკეპზე დაჭერით, ხო, თქვათ, აუჩერეთ წერტილი, მოუშალოთ დავსვით ეს წერტილი, რომელიც გვინდა და შემდეგ ვაჭერთ ესკეპს. ეხლა არის მონიშნის ფუნქცია. აქვე დავაზუსტოთ, როცა მონიშნის ფუნქცია არჩეული, თქვათ, მაცხენა ღილაკს რო დააჭერთ მაუსის, შეგვიძლია სხვადასხვა ობიექტები, სხვადასხვა წერტილები და ობიექტები მონიშნოთ. მაგრამ თუ კლავიატურაზე გეჭირებათ Shift-ი და ისე დააჭერთ მაუსის მარცხენა ღილაკს, მაშინ შეგვიძლია შეცვალოთ ეს ხედი, ასე თქვათ, ხო, სივრცის, რომელსაც რომელიც ჩანს. თქვათ, წავშალოთ ეს
მესამე წერტილი. Და ვნახოთ შემდეგი. ეს არის წერტილი ობიექტზე. Და აქაც როგორც ხედავთ, როცა მონიშნავთ კონკრეტულ ფუნქციას, აქ ქვემოთ იწერება ამის სახელი წერტილი ობიექტის. Ამ შემთხვევაში და გვეუბნება რა უნდა გავაკეთოთ ეს ფუნქცია რომ გამოვიყენოთ, ხო? აქედანაც ყველა ფუნქცია საწერია. შეგვიძლია ნახოთ და ისე გამოიყენოთ. Და მოდეთ ჯერ შევქმნათ ერთი ობიექტი, თქვათ ეს იყოს სამკუთხედი. ამას სხვა ვიდეოებში ვნახავთ სამკუთხედზე ინფორმაციას. Და ახლა დავსვათ წერტილი ამ ობიექტზე, ხო? თქვათ იყოს რაც აქ. ახლა რა განსხვავება ეს წერტილს შორის და ჩვეულებრივ წერტილს შორის? Მოდეთ მეორეც ავიღოთ, გავაკეთოთ. Და ავიღოთ ეს მონიშნის ფუნქცია. Და ახლა შევცვლით ამ სამკუთხედის ფორმას, ხო? ერთად წერტილს მოვნიშნავთ. Და შეგვიძლია ესე შევცვალოთ. როგორც ხედავთ, ხო, ეს წერტილი რომელიც იყო ობიექტზე, ის ინარჩუნებს თავის ადგილს და ჩვეულებრივი წერტილი არის ისე ვიქ, სადაც ის თავიდან დავასვით. აი ეს არის პრინციპში განსხვავება ჩვეულებრივ წერტილსა და წერტილს შორის, რომელიც არის ობიექტზე. И батона мы это сейчас завшавот. Да, нахот შემდეგი. Сейчас წერტილის დამატება ან მოშორება. თქვათ აიღოთ ეს წერტილი და დავამატოთ აქ. Ами закатеба შეიძლება ასევე ამე ობიექტზე, ან თქვათ იგივე წრფეზე, ან მონაკვეთზე. თქვათ აიღოთ ეს მონაკვეთი, მოვნიშნოთ ეს და ჯერ ვიუჩვით წერტილს, რომელიც გვინდა გადავიტანოთ და შემდეგ ის ადგილი სადაც გვინდა რომ გადავიტანოთ ეს წერტილი. Და ახლა ეს რომ მონიშნის ფუნქციაზე გადავიდეთ. ეს წერტილი არის ამ მონაკვეთზე და ინარჩუნებს თავის ადგილს. ასევე ეს წერტილიც, ხო? ანუ მისი აქედან გადაადგილება არ შეგვიძლია, ეს არის აქ დაფიქსირებული. და მარტო ამ ღერძზე ასე თქვა შეიძლება მოძრაობა, ხო? კი ბატონო. ახლა ნახოთ შემდეგი. ეს არის გადაკვეთის წერტილი, ხო? ამისთვის შეიძლება მოდეთ შევქნათ გადაკვეთა, ამისთვის აიღოთ მონაკვეთი. ეს ერთი, ეს მეორე, ხო? და აქ მოვნიშნოთ ეს, როგორც გადაკვეთის წერტილი. აქაც რომ შევცვალოთ ეს მონაკვეთები, ხო, მათი ადგილმდებარეობა და სიგრძე, ხო, ეს გადაკვეთის წერტილი შესაბამისად იცვლის თავის ადგილს, ამ თავის თვისებას, როგორც გადაკვეთის წერტილი ინარჩუნებს. Да, შემდეგი ეს არის შუა წერტილი. ამას მოვნიშნავთ. Და თქვათ შუა წერტილი A-სა და D-ს შორის, ხო? მოვნიშნავთ A-ს, მერე D-ს და მოგცემ შუა წერტილს. Да, ასე შემდეგ. Акат, როგორც ხვდებით, ეს წერტილები ინარჩუნებენ თავის პოზიციას, ანუ ეს F-ი ყოველთვის იქნება A-სა და D-ს შორის. ხო? ეს რაც შეეხება შუა წერტილს. Და ბოლოს ეს არის კომპლექსური რიცხვი. აქ სამწუხაროდ დეტალურად ვერ აღიხსნით, რისთვის არის კომპლექსური რიცხვი. თუმცა თუ გამოჩნდება ადამიანებიც მათემატიკაში კარგად ერკვევა, შეგვიძლია ერთად გავაკეთოთ ეს ვიდეოები და ამ კომპლექსურ რიცხვებს და სხვა ფუნქციებზეც უფრო დაწვრილებით შინაარსობრივად უფრო საინტერესო ვიდეოები გავაკეთოთ. ხო? ანუ ჯერჯერობით ესე ზოგადად განვიხილეთ. ამ ვიდეოს ამ დავასრულებ, შემდეგ ვიდეოში ვნახავთ უკვე წრფეს და დანარჩენ ფუნქციებს და ესე ცალკეულ კატეგორიებს განვიხილავთ. თუ გეკნებათ რაღაც კითხვები ან რაღაც დაგაინტერესოთ, მომწერეთ. იგივე ამ ვიდეოს კომენტარებში შეგიძლიათ დაწეროთ. Ну, ამ ვიდეოს ამ დავასრულებ. Мადლობა ყურადღებისთვის.